Ara ხუდონჰესის, ასეთია სოფელ ხაიშის მოსახლეობის აზრი. Ადგილობრივები დღეს პროექტის საჯარო განხილვას ესწრებოდნენ. Შეხვედრა 2 საათის განმავლობაში გაგრძელდა. Უფრო დეტალურად რა შედეგი დასრულდა საგიძვის განხილვა და რა ხდება სოფელ ხაიში? Ჩვენი კორესპონდენტი სანდრო ჯუფალაკიანი მოგვაწოდებს ინფორმაციას. Შეხვედრა საკმაოდ ემოციური იყო. Მოსახლეობა აცხადებს, რომ მშენებლობას არ დაუშვებს. Ისინი მიწების დაბრუნებასაც ითხოვენ, რომლებიც მათი განცხადებით უკანონოდ ჩამოერთვათ. Აქ იმყოფებოდნენ ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე ილია ელოშვილი, არასამთავრობო სექტორის, ასევე ინვესტორი კომპანიის წარმომადგენლები, სასულიერო პირები. გთავაზობთ მათ პოზიციას. Полицейური რეჟიმით შემოხვედით. Ამას ვებრძოდით იმ მთავრობას, რა არის უკეთესი. Არაფერი. Არა, ვერ შეგვაშინებს. Ეს არის გაუმართლებელი, ქვეყნის დამანგრეველი ჰესის აშენება. Ყალბი. Თუ იქნება კომპენსაციები და თქვა. Არავით არის კომპენსაცია. ჩვენ კუთხეს დავიცავთ. ხაიშელი ხალხი რო ფულზე არ იყიდება და მისი მიწაწყალი უყარს და მისი ადგილი ხაიში არ გაცვლის, არაფერზე არ გაცვლის. თუნდაც მოუკვდეთ სუყელა აქ. ხალხს 1 დოლარი საქართველოს ხელისუფლებასა და ინვესტორ შორის გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე. 1 დოლარად გადასცეს 1500 ჰექტარზე მეტი აი ამ ხალხის დაურეგისტრირებელი კუთვნილი მიწები. გასაგებია ახლა რომ არავის არ სიამოვნებს, შესაძლოა ხდება ამგვარი პროექტების განხორციელება ადგილობრივ მოსახლეობაზე მაქვს საუბარი. საჭიროა მათთან მუშაობა, საჭიროა კომუნიკაცია, საჭიროა მათაც კარგად გაიგონ თუ რატომ ჭირდება სახელმწიფოს ეს პროექტი, საჭიროა ჩვენ გავიგოთ ინდივიდუალურად ისეთ ოჯახს, რა უნდა და დაუშვათ, უნდა თუ არა საერთოდ თუ რას მოითხოვს ამის ანაცვლოდ აი ყველაფერს, და როდესაც ეს ყველაფერი შედგება, საბოლოოდ აი ეს გაგრძელდება პროექტი და არა ის რომ თქვათ ჩვენ ჩავიკეთოთ საერთოდ სახელმწიფოს, საერთოდ ხალხი და ერთმანეთში იყოს გაუგებრობა რაღაცა პრობლემა. ხუდონჰესთან დაკავშირებით კიდევ ერთი საჯარო შეხვედრა ამჯერად თბილისში 19 სექტემბერს ჩატარდება.